მწვადი, 10 ხინკალი, ხაჩაპური. თქვენი შეკვეთა მზადაა. უკვე მოვიდა. მალე მეთქი, ყველაზე სწრაფი მიტანის სერვისი პლანეტაზე. თქვენი შეკვეთა მზადაა. მე საკვები შევკვეთე. ჩვენ მოაქციეთ საკვები აბებში. ეს არის ერთი შამფური მწვადი, მოქცეული ერთ აბში. სასწაულია. თქვენი ტვინი იღებს ზუსტად იგივე სიამოვნებას, რასაც მიიღებდა მწვადისგან, მაგრამ ერთი დიდი განსხვავებაა. თქვენ არ იღებთ არც ერთ კალორიას და არ სუქდებით. ანუ თქვენ ეხლა მიირთვით მწვადი ზერო. საოცრებაა. ხინკალი ზერო. გემრიელია. ხაჭაპური ზერო. ნამდვილი ხაჭაპურია. და ასე ნებისმიერი საკვები. იცი, ხვალ მაქვს დაბადების დღე. ერთი 20 კაციან სუფრას გამიშლი. რა პრობლემაა? თქვენს წინაშეა სუფრა ზერო. სასწაულია. რა სუფრა გაიშლება? ნახვამდის. მადლობა, მალე მეთქი. მეგობრებს დავუძახებ.